გადავინაცვლოთ 3-დან 5 წლამდე ბავშვების განვითარების ეტაპებზე. ამ ასაკში ბავშვები იწყებენ სოციალურ თამაშებში მონაწილეობის მიღებას, თავიანთი ფანტაზიების წარმოსახვის გამომჟღავნებას და ემოციების უფრო მკვეთრად გამოხატვას. მათი გააქტიურებული ფანტაზიის უნარიდან გამომდინარე, ზოგიერთ ტყუილზე შეიძლება გავიცინოთ კიდეც, ზოგიერთ შეიძლება ყურადღება არ მივაქციოთ, თუმცა არსებობს კონკრეტული სახის ტყუილები, რომლებსაც ბავშვები ამბობენ და რაზეც აუცილებლად უნდა ჰქონდეთ მშობლებს რეაქცია. მაგალითად, თუ ტყუილი განმეორებადია და კონკრეტული პასუხისმგებლობის თავიდან აცილების მიზნითაა ნათქვამი, ასეთი ტყუილი შეიძლება იყოს თქვათ, მე არ გამიტეხავს, თოჯინამ გატეხა. მსგავსი ტყუილი იმიტომ არ არის მისაღები, რომ მუდმივად მსგავსი ქცევის გამო შედეგებზე ფიქრს ვერ ისწავლის და სხვებზე ზრუნვაც გაუჭირდება. კიდევ ერთი ტიპის ტყუილი, რომელიც არ არის მისაღები, არის სხვაზე დაბრალება. მაგალითად, როდესაც ბავშვი ამბობს, რომ სხვამ სპეციალურად წააქცია. მსგავსმა ტყუილმა შეიძლება სხვა ბავშვის დაზიანება გამოიწვიოს და გარდა ამისა, ურთიერთობებში ნდობის კუთხითაც პრობლემები ექნება. მესამე ტიპის ტყუილი, რომელიც ყოვლად მიუღებელია და აუცილებლად მოითხოვს მშობლის რეაგირებას, არის ჯანმრთელობასთან და უსაფრთხოებასთან დაკავშირებული ტყუილი. სხვას კიდევ რა შეიძლება ველოდოთ ამ ასაკის ბავშვისგან. გააქტიურებულ ფანტაზიის შედეგად გამოგონილი მეგობრების არსებობას. კითხვებს სამყაროს შესახებ, მაგალითად, რატომ არის ცა ლურჯი ან სად მიდის მზე. თამაშით სწავლას, მორალით, წესებით და თანაგრძნობაც. გრძელ მონოლოგებს, თუნდაც არასწორად აგებულს. როგორ უნდა დავეხმაროთ? დაუთმეთ დრო თამაშისთვის. ეს მათი სამსახურია და სამუშაოც. ისაუბრეთ ემოციებზე. ჰკითხეთ, თქვათ, გონია რომ წინს როცა ამას ამბობ და დაელოდეთ პასუხს. დააწესეთ რბილი საზღვრები. ბავშვი იღებს უსაფრთხოების განცდას და რბილი საზღვრები არ ნიშნავს წესების არარსებობას ან ყველაფრის დაშვებას. ეს ნიშნავს მკაფიო, მაგრამ მოქნილი წესების ქონას. მშობლის მხრიდან თანმიმდევრულობას, მაგრამ არა მკაცრ კონტროლს. ბავშვთან ურთიერთობისა და კომუნიკაციის შენარჩუნებას მაშინაც კი, როცა წესები ირღვევა. მაგალითად, არ შეიძლება ტკბილეული სადილამდე, ეს არის მკაცრი საზღვარი. სადილის წინ ტკბილეულს არ ვჭამთ, მაგრამ სადილის მერე შეგიძლია ერთი ნაჭერი მიირთვა, ეს რბილი, მაგრამ მკაფიო საზღვარია.